ჩვენი საუბრები ონლაინ აკადემიისთვის ეხება ერთ საინტერესო აზროვნებით ფორმას, რომელსაც თვალით აზროვნება ქვია. თვალით აზროვნება მხატვრების გარეშე არ გამოდის. დიდ მხატვრობას დიდი ხელოვანები ქვია, დიდი ხელოვანები საინტერესო ცხოვრებით ცხოვრობენ. საინტერესო ცხოვრებით ცხოვრობენ, იმიტომ აკეთებენ დიდ ხელოვნებას. აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ ვისაუბროთ დიდ მხატვრებზე და დიდ მხატვრებთან დაკავშირებულ ტენდენციებზე. მე მოვყვები შეძლებს დაგვარად მათ ცხოვრების შესახებ. ცხოვრებულ ფაქტებს აღნიშნავთ, შევეხებით მათ ხელოვნების პროცესებში მიმდინარე საინტერესო დრამატულ მოვლენებს და ამავე დროს დავახასიათებთ მათ სტილისტიკას, მეთოდოლოგიას და ასე შემდეგ. ასე რომ, მოისმინეთ ჩვენი ლექციები მხატვრობისა და ტენდენციების შესახებ და სიახლეებს გაიგებთ.